Sărătkhon Mogesalmebit, gamoșvebaši nahavt. Evropeli socialistebis inițiativa de șefasebebi cronikaši. Vin uchels mkhars Levan Ioselians, pirdapiri chartva randomime tsutshi. Europeli socialistebi 2008 წლის აგვისტოს ომის დანაშაულების შესახებ საგამოძიებო კომისიის შექმნას ითხოვენ ინიციატივას საჭირო 50 ხმა ჯერ არ აქვს. მართველი გუნდი კომისიის საკითხზე უმრავლესობის ხდომაზე იმშელებს. მეგინ არსავიძე გაგვაცნობს შეფასებებს. Europeli socialistebis mier gashgherebuli kitkhvebi rom logikuria dges umravlesobis tsevrebma kidev ertkhal aghnishnes da atkves rom 2008 tslis omtan dakavshirebul garkveul sakitkhebze isev rcheba bundovaneba risi mizezits mati tkmit mashindeli khelisuflebis mier gadadgmuli antisakhmtsipoebrivi nabijebia quratghebas amakhvileben evrosapchos rezolutsiaze romlitats kartvel samkhedroebs omis danashauli braldebat da romelsats mkhari dauchires mashin natsionaluri mozdraobis tsarmomadgelebma sau proben საერთაშორისო სასამართლოებზე და აცხადებენ რომ წინა ხელისუფლების წარმომადგენლების მიერ გაფუჭებული საქმის გამოსწორება მოუწია ქართულ ოცნებას იმისთვის რომ ჩვენს ქვეყანას ამ სასამართლოებზე გამარჯვება მოეპოვებინა. Ამ საკითხებზე საუბარი კი ისევ დისკომფორტს უქმნით ნაციონალური მოძრაობის წევრებს. Საგამოძიებო კომისიის შექმნა არის აუცილებელია, იმიტომ რომ იმდენი კითხვები ისმევა და იმდენი კითხვებია პასუხგაუცემელი, რომ ეს აუცილებელია ჩვენი ქვეყნის. Გავიგოთ, რა მოხდა, რატომ დავგაკეთ ჩვენ 20% ჩვენი ტერიტორიის, რატომ გამოვიყვანეთ ჩვენ 1000-ზე მეტი სამხედრო მოსამსახურე კოდორიდან. 20%-ის დაკარგვა. Ეს როგორ შეიძლება ისე მივაჩუმათოთ და გადავიტანოთ კითხვები და da, David Scott, გასამართლება ყოფილი პრეზიდენტის, როგორ შემოიპარა მაგი, რომელ იმაში უჯრაში იჯდა არაჟანის და როგორ მოხდა ეს. Ის რომ საქართველო მოიგო ჰაგის სასამართლოში და სტრასბურგის სასამართლოში ნიშნავს იმას, რომ ადამიანის უფლებების ნაწილში მოიგო სტრასბურგში და ჰაგის სასამართლოში მოიგო ის, რომ საქართველოს არჩეულდენია დანაშაული ომში, არამედ ჩაედინა რუსეთის ფედერაცია. Magram arts ერთ არც მეორე სასამართლოს არ განუხილავს ის ფაქტი, თუ რატომ მოეწერა ხელი ამ მოღალატეობრივ რეზოლუციას და ბუნებრივია, რომ ეს კითხვები ლეგიტიმურია ამ შემთხვევაში, რაც ბატონ ინჯიას აქვს, რომ რატომ მოეწერა ასეთ მოღალატეობრივ რეზოლუციას ხელი მაშინდელმა ხელისუფლებამ, რატომ, რის ფასად და რა მიზნით მოაწერა ხელი ისეთ მოღალატეობრივ რეზოლუციას, სადაც პირდაპირ არის ეს დანაშაული აღიღებული საქართველოს მხრიდან. Ძალიან ბევრი დანაშაული აქვს ჩადენილი ჩვენი ქვეყნის და საზოგადოების წინაშე ნაციონალურ მოძრაობას, მაგრამ ამ დანაშაულებშიც კი ყველაზე მასშტაბური არის ევროსაბჭოს 1633 რეზოლუციის მხარდაჭერა. ფაქტობრივად საზოგადოებამ უნდა იცოდეს, რომ ჩვენ გაფუჭებული საქმეების ამოქაჩვა დავიწყეთ, როგორც სტრასბურგში, ასევე ჰააგაში, მაგალითად არიყვნენ დაზარალებულები გამოკითხული სტრასბურგის დონეზე. ისკანდერი იყო გადამალული და მტკიცებები არ ჰქონდა, რომელსაც ჩვენ წავადგენდით სტრასბურგში და დიდი ძალისხმევა დაგვჭირდა, რომ ჩვენ მოგვეძია ეს მტკიცებულებები და წარგვედგინა. ასევე ჰააგის სასამართლოში ფაქტობრივად გაჩერებული იყო ეს საქმე და თვითონ ჰააგის სამართლოს პროკურორმა აღნიშნა, რომ არა ქართული ოსნების მომართვა უკვე წყდებოდა განხილვა. ინჯიას განცხადება არაფერი არ არის, თუ არა ზუსტად იგივე კურსის გაგრძელება, რაც 10 წელი არის ამ ქვეყანაში აქვს ქართულ ოცნებას. ქართული ოცნება ის პოლიტიკური ძალა არის, რომელიც საკუთარ ქვეყანას ადანაშაულებდა ომის დაწყებაში. Როგორც მაყურებელმა მოისმინა, ანა წითლიძე ქართულ ოცნებას ადანაშაულებს, თუმცა ფაქტები სულ სხვა რამეზე მეტყველებს. ფაქტი არის ევროსაბჭოს რეზოლუცია 1633, რომლითაც ქართულ სამხედროებს ომის დაწყება ბრალდებათ და ასევე ნაციონალური მოძრაობის მიერ მხარდაჭერილ პუნქტებს შორის ერთ-ერთი რუსეთის მხრიდან საპასუხო შეტევაზეც კი საუბრობს. სწორედ ასეთ რეზოლუციას დაუჭირა მხარი მაშინდელმა ხელისუფლებამ. Ეს მეგინ არსავიძე იყო. Იურიდიულმა კომიტეტმა თავდაცვის კოდექსი განიხილა, ერთ-ერთი ცვლილებით რეგულირდება წვევამდელთა ეროვნული სამხედრო სამსახურის გავლის წესი. კოდექსის მიხედვით მღვდელმსახურის სტატუსი გადავადების საფუძველი არ იქნება და მათ ალტერნატიული სამსახურის გავლა მოუწევთ. ცვლილებებს მხარს არ უჭერს გირჩი, რომელიც საკომიტეტო განხილვების დროს საკითხს მწვავე დაკრიტიკებს. სამხედრო სამსახური, როგორც პროფესიული, ასევე წვევამდელთა ეროვნული სამხედრო სამსახური იქნება მხოლოდ თავდაცვის უწყებაში. 12-იანი ვადა სავალდებულო სამსახურის ფსირდება და
ოცემული არის 6, 8 და 11-იანი ვადები, გადავადები საფუძველი აღარ იქნება მდელმსახურის სტატუსი და ალტერნატიულ შრომით სამსახურს გაევლიან მდელმსახურები. რამდენად არის შესაძლებელი გადავადება, როგორც ვიცი, ერთჯერადად გარკვეული თანხის სანაცვლოდაც არის ხო ეს შესაძლებელი? მოქმედი კანონმდებლობით ახალგაზრდას აქვს უფლება რამდენიმეჯერ 2000 ლარის მოსაკრებლის სანაცვლოდ გადაივადოს სავალდებულო სამსახური. Ჩვენ ვცვლით პრინციპს, რომ მხოლოდ ერთჯერადად იქნება გადავადება შესაძლებელი და გაზრდილი თანხის შესაბამისად. ეს არის 10000 ლარი. ჯარში ყველამ უნდა იმსახუროს, მათ შორის მუდელთ მოსამსახურეებმა. არის თუ არა მაგალითად დისკრიმინაციული მიდგომა, როდესაც ჩვენ ყველა სხვა ეკლესიას პრივილეგიას ვართმევთ და პრივილეგიას უტოვებთ ერთ რელიგიას. გულისხმობ ამ შემთხვევაში კონკორდატის მეოთხე მუხს, სამხედრო პირი თავისუფლდება სამხედრო ვალდებულებისგან, რომელიც რჩება ძალაში, მაგრამ სხვა ყველა, რომელიც აკეთებდა გათანაბრებას ამ თვალსაზრისით რელიგიური ორგანიზაციების, ის ნორმები უქმდება. ყველასათვის იცვლება ეს მდგომარეობა, მათ შორის მართლმადიდებელი მდელმსახურისთვის და ისინი გაევლიან ალტერნატიულ შრომით სამსახურს. იყო ცრუ ინფორმაცია გავრცელებული, თითქოს ბიბლიური თავისუფლება უქმდება, ჩვეულებრივად გააგრძელებს საქმიანობას, უბრალოდ ვეღარ აიღებენ სერტიფიკატებს, რაც მისცემს საშუალებას ჯარიდან თავის არიდების. ჩვენ ვებრძვით პრობლემებს, იმ პრობლემებს, რომელიც ხელს უშლის თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებას. ლევან იოსელიანს, რომელიც სახალხო დამცველის კანდიდატად არის წარდგენილი, იმედი აქვს, რომ 99 ხმას მიიღებს. ოპოზიციის ნაწილის მხარდაჭერა უკვე აქვს. ქართული ოცნება კი გადაწყვეტილებას ორშაბათს უმრავლესობის სხდომაზე მიიღებს. იმ შემთხვევაში, თუ მხარეები შეთანხმდებიან, ევროპული რეკომენდაციის 12 პუნქტი შესრულდება. სოფო ბერიძე გაგვაცნობს მხარეთა პოზიციებს. ნათია, ლევან იოსელიანი ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ ამ გადაწყვეტილებამდე არსებულმა პოლიტიკურმა კონტექსტმა მიიყვანა, რადგან კარგად გამოჩნდა, რომ თუ არ იქნება კანდიდატი პოლიტიკოსი, რომელიც შეძლებს კონსენსუსის უზრუნველყოფას მისი კანდიდატურის ირგვლივ, ასეთ შემთხვევაში ამის გარეშე შესაძლებელი არის, რომ ეს საკითხი კვლავ ღიად დარჩეს და ის კიდევ ერთხელ ჩავარდეს. დამატებით, ლევან იოსელიანი ამბობს იმასაც, რომ ვიდრე კანდიდატი კანდიდატურას დააყენებდა, მან მოიკითხა მის კანდიდატურასთან დაკავშირებით განწყობები პოლიტიკოსებში, კოლეგებში, საკანონმდებლო ორგანოში და კარგად დაინახა, რომ რამდენიმე გამონაკლისის გარდა მასთან დაკავშირებით არსებობს პოზიტიური განწყობები. ამიტომაც ახლა ის დარწმუნებული არის ჯერა მას, რომ საჭირო 99 ხმას თუ მეტს არა აუცილებლად მოაგროვებს და კიდევ ერთი, რასაც კანდიდატი ხაზს უსვამს, გახლავთ ის, რომ მას სურს, რომ არავინ აღიქვას ეს მისი მხრიდან ერთგვარ სხვერთ შეწირვათ, მაგრამ თუ კი მის ირგვლივ გაერთიანდება პარლამენტი და ომბუდსმენის არჩევა მოხერხდება, როგორც იოსელიანი ამბობს, ეს ამით შესრულდება 12 რეკომენდაციიდან კიდევ ერთი პუნქტი და ასე ქვეყანა ევროპას ერთი ნაბიჯით დაუახლოვდება. პოლიტიკური პროცესი არ იმდაგვარად მოწყობილი პარლამენტში, რომ პოლიტიკოსი თუ არ იქნება, ვისაც შეუძლია თავის გარშემო ეს კონსენსუსის შეკრას, უბრალოდ ნებისმიერი სხვა მცდელობა წარუმატებლობისთვის არის განწირული. მოვიკითხე, რას ფიქრობდნენ ჩემს კანდიდატურაზე. იყო ძირითადად ძალიან პოზიტიური გამოხმაურება. განწყობები მიტოვებს განცდას, რომ 99 ხმას მოვაგროვებთ ნამდვილად. და მე ვფიქრობ, რომ მეცაც ამ გადაწყვეტილებით 12 პუნქტიდან ერთ-ერთი სახალხოდამცველის არჩევის ნაწილი თუ შესრულდება, ეს არის ის, რაც კიდევ უფრო დაგვაახლოვებს ევროკავშირის შესაძლებლობას. ლევან იოსელიანთან დაკავშირებით დღეს მართველი პარტიის წევრების მხრიდან მხოლოდ პოზიტიურ შეფასებებს ვისმენთ, რაც შეხება უკვე ქართული ოცნების საპარლამენტო უმრავლესობის გადაწყვეტილებას. საბოლოო გადაწყვეტილებას გუნდი მიიღებს უმრავლესობის სხდომაზე. პოზიტიური განწყობები არსებობს იოსელიანთან დაკავშირებით ოპოზიციაშიც, თუმცა ოპოზიციაში არიან ისეთებიც, რომლებიც უკვე ღია დაფიქსირებენ, რომ ხარს არ დაუჭერენ ლევან იოსელიანს. მაგალითად, ერთ-ერთი ასეთი არის ნაციონალური მოძრაობიდან ანა ლიძე, რომლის არგუმენტიც გახლავთ ის, რომ მისი შეფასებით ლევან იოსელიანი და მოქალაქეები, ზოგადად ეს პარტია, მაშველ რგოლად ევლინებოდა მართველ პარტიას კრიტიკულ საკითხებში. ასევე პარტია საქართველოსთვის არაპირებს, რომ იოსელიანის კანდიდატურას მხარი დაუჭიროს. ისინი ირწმუნებიან, რომ მათი პრინციპული პოზიცია რჩება უცვლელი, რომ არ უნდა იყოს სახალხო დამცველი პოლიტიკოსი. ასეთი არის ამ ორი პარტიის, როგორც ჩანს, ვიწრო პარტიული ინტერესი, რომელსაც ვერ ელევიან მაშინაც კი,
როდესაც სახალხო დამცველის საკითხი არ არის მხოლოდ შიდა პოლიტიკური საკითხი, არამედ ეს მაყურებელმა კარგად იცის, რომ ევროპის 12 რეკომენდაციის ერთ-ერთი თემა გახლავთ. გირჩი და ნიაგო ხუჩია პირდაპირ ამბობს, რომ საკუთარ მეგობარს მხარს დაუჭერს და აქვს რწმენა იმის, რომ ლევან იოსელიანი კარგი ომბუდსმენი იქნება, რაც შეხება ცხვებს ამ პარტიიდან. გადაწყვეტილება დანარჩენ სამ წევრს ჯერ მიღებული არ აქვს, მაგალითად სანდრო რაქუიაშვილისთვის პრინციპულად მნიშვნელოვანი იქნება ლევან იოსელიანის საჯარო პოზიცია ჯარის კოდექსთან დაკავშირებით, ჰერმან საბოსთვის კი მნიშვნელოვანი იქნება იმის გარკვევა, თუ რატომ გადაწყვიტა კონკრეტულად ლევან იოსელიანმა, რომ ამ ნაბიჯზე წასულიყოს, და ასევე იმის გარკვევა იქნება, თუ არა იოსელიანი კანდიდატი, რომლის ირგვლივაც პარლამენტში კონცესუსი შედგება. Ჩემი მხარდაჭერა ექნება პირად და გირჩის წევრებთან, მე მგონი ჯერ სალაპარაკო აქვს კიდე. ჩემი მეგობარია და მე მეგობარს უჭერ მხარს. ეს ადამიანი მორალზე არ იტყვის უარს, რაც ამ და თანამდებობაზე დავნიშნოთ. მე არ დაუჭერ მხარს ლევან იოსელიანის კანდიდატურას. ლევან იოსელიანის კანდიდატურა სახალხო დამცველობაზე, მე მგონია, რომ ეს არის მაშველი რგოლი ხლა ქართული ოცნებისთვის, რასაც ფაქტობრივად ხშირ შემთხვევაში აკეთებდა ლევან იოსელიანის პარტია. როდესაც ოპოზიციური ერთობა დაერქვა მაგალითად და პარლამენტში შემოვიდნენ და 12 პუნქტის რეკომენდაცია უნდა შესრულდეს, ნამდვილად უნდა შესრულდეს და არა მოჩვენებითაც. ზეთხართ რომ შეიძლება წამოვიდეს ბრალდებები, რომ მიზან მიმართულად ებრძვით რეკომენდაციის ამ პუნქტს. ბრალდებები ამ შემთხვევაში არ გვაშინებს. კანდიდატი არ უნდა იყოს აფილირებული ამა თუ იმ პოლიტიკურ პარტიასთან. ამ შემთხვევაში ლევანი გახლავთ ოპოზიციური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი და შესაბამისად ამიტომ რაღაცა ჩვენი პრინციპის და პოზიციის შეცვლა გამოგვივა მისი მხარდაჭერა. რამდენად სწორია პარტიული პოზიციის უფრო მაღლა დაყენება, როცა მეორე მხარეს არის სახელმწიფოსთვის გაცილებით მნიშვნელოვანი საკითხი? ჩვენი ხმების გარეშე ამ კონსესუსის მიღწევა ისედაც შესაძლებელია. მე მხოლოდ პოზიტიურად ვარ განწყობილი მისი პროფესიული თვისებების, მისი კეთილსინდისიერების მიმართ, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ უკვე მზად ვარ და რომ გესაუბროთ მთლიანად გუნდის გაწყობაზე ამ მიმართულებით. ბუნებრივია, რომ ეს მოითხოვს, რა თქმა უნდა, კონსულტაციებს, პოზიციების შეჯერებას და მათ შორის იმ საკითხის მხედველობაში მიღებას, თუ რამდენად იქნება შესაძლებელი ლებობა ამ კანდიდატურას, რომ მოიპოვოს ხმების ის რაოდენობა, რომელიც უზრუნველყოფს ამ თანამდებობაზე მის დანიშნას. 12 პუნქტიანი გეგმიდან რა კი ეს გახლავთ ერთ-ერთი პუნქტი, მე-12 პუნქტი სახალხო დამცველის არჩევა, ჩვენ ავჩქარდებით და რაც შეიძლება სწრაფად საზოგადოებას ვამცნობთ მიღებული პოზიციის, ჩამოყალიბებული პოზიციის შესახებ. ლევანის მიმართ მაქვს პოზიტიური დამოკიდებულება, მას აქვს საკმაოდ მაღალი კვალიფიკაციას და პასუხისმგებლიანი ადამიანი არის. რაც შეეხება უშუალოდ მის მხარდაჭერას, როგორც სახალხო დამცველისას, ამაზე ცხადია ჩვენ უნდა ვიმსჯელოთ გუნჩი უმრავლესობამ. რადიკალური ოპოზიციისგან ცხადია, ჩვენ არ გვიკვირს რადიკალური ქმედებები, ნაბიჯები და პოზიციები. მათ დასკვნების გამოტანის უნარიც არ აქვს, თუ რატომ არის ესე, რომ მათი ამორჩეველი ზურგს აქცევს ამ პარტიებს. მაგრამ მეორე მხრივ გააქცელონ ესე, ფიქრობ, რომ ამაში ცუდი არაფერი არ არის, ვინაიდანაც უფრო დასუსტდება რადიკალური ოპოზიცია, მით უფრო დასუსტდება რადიკალიზაცია ჩვენს პოლიტიკაში. ლევან იოსელიანს დიდი ხანია ვიცნობ, მხოლოდ დადებით შემელეო თქვა ამ პიროვნებაზე, როგორც პროფესიონალ ორი კუთხით, ისე პოლიტიკური უნარჩვევების კუთხით, თუმცა ეს საკითხი მისი სახალხო დამცველის პოსტზე არჩევა და მხარდაჭერა, რა თქმა უნდა, გუნდური გადაწყვეტილება, ვინ იქნება ის პიროვნება, ვისაც მართველი გუნდი დაუჭერს მხარს. მაშველი რგოლი კი არა და ყოველთვის ბორბლებში ჯოხის, ასე ვთქვათ, გამჭობი იყო ყველა პროგრესულ გადაწყვეტილებაზე, რასაც უმრავლესობა და მართველი გუნდი იღებდა, ნაციონალურ მოძრაობას გულისხმობ და ეხლა ყველაფერი, რაც დადებითი პოზიტიური ან კონსტრუქციული იყო საქართველოს პარლამენტში, ისინი ცდილობენ მას დაუკარგონ მნიშვნელობა. უფლებების სფერო ლევან იოსელიანისთვის უცხო არ არის, მას აქვს 20 წლიანი გამოცდილება უფლება დამცველად მუშაობის, რაც შეხება მხარდაჭერას, რომ გავაგრძელოთ ეს საკითხი. ოპოზიციიდან უკვე ვიცით, რომ ლევან იოსელიანს მხარს დაუჭერს ხათუნა სამნიძე, თამარ კორძაია, თეონა აქუბარდია და იმ შემთხვევაში, თუ იოსელიანს ექნება მართველი პარტიისგანაც მხარდაჭერა, ეს ნიშნავს, რომ როგორც მისი მოლოდინი არის, მას ნამდვილად არ გაუჭირდება 90 ხმის მოგროვება, თუმცა საპარლამენტო უმრავლესობის პოზიცია, როგორც უკვე გითხარით, გახდება ცნობილი მას შემდეგ, რაც უმრავლესობის ხდომა გაიმართება. პირდაპირ ეთერში სოფო ბერიძე საუბრობდა.
Republicuri partei lideri Hatuna Samnidze amtkiceps, rom 2014 წელს ევროსაბჭოში Tina Khidashelis და Levan Berdzenishvilis mtsvave kritikis gamo Bidzina Ivanishvilma Putins bodishi sheutvala. Samnidze ambobs, rom mashin respublikelebis sitqvit gamosla Qirimisa da Donbasis temas ekheboda. Ratom dumda akamde Republicuri partia da tu mzgavs fakts adgili khonda, ratom datoves koalitsia Kartuli otsneba mkholod 2 tslis shemdeg. Es aris mtavari kitqvebi, romlebits akhla saparlamento umravlesobas aks. Mehai se transmitură tarmit cum să cam de eter și magale dorieta stotchmet cels, eurosapcioșit, zarem, atsrigan, schade, bebi, cam o vidin, mașin, Republica Elebi, Tiena Hidașelda, Levan Berdzenishvili, zarem, atsrigan, daicus, antirusuligan, schade, bebi, gagate, daicus, ucrainis, irimi, Donbasida, mașin, bizne, manișul, ochoenguit, hra, Republica Elebi, sertert, lideri, Republicuri partei, sro, isetim, co avai, o izgamos, lebro, izurebuli, gaufte, șemetuala, putinistuis, podișio. Ato Berdzenishvili, sutra. Cartul este nebatu, sakmis, gadoh. Da, tari zustă disport guri partia, izgundi, viți, plus etan imarteba și tu visa obret, cu alaze titi, armateba, amhre, sa eta șori sa sa samartul ebze, mă uita, na, ce înscuie pana asta, Strasburg is gadat spatile, pas da, Hagi sa samartul s procuror is gadat spatile, pas es cartul es nebiznam sa hureba, mi tere, ce impact obligat ca febuli, sa kmebi sa amukacua, da, viți că tori vesa samartul și da, ambas mi va acție, ce ne cuie sa sargeru, de saris pactebi. Isini, mă duc la nenciora obis pare. Și eu ți-aș gădăbă și azri rom masara, zogadat mkharda cena. Numeri pirveli zustat imitorom, arasodes is argamodioda kartuli sazogadoebis interesebidan, da arasodes is araghiarebda kartul hirebulebebs, kartul tradițiebs, da se șemdgum. Amitom, eha, alți aghebuli, hausekit debuta, hatuna asamnize tupicrops, eha, bumavali, moțoiesc parlamentistul, se arăt scule vidaițeros, esmas argamova, imitorom, kidevertshed. Cartul s-a zugat de bașim, aradari se expoziție ce am ocalibrat. ITP Berlini orientează 83. Ex-mart Sakartvelos premier-ministri Gaxnis informațiaz gamopenis oficialuri gwerdi avtsalebs. Berlinshi saertashorisot turistuli gamopenis dacebamde erti dghit adresaze imo Gaxnis ceremonialshi Irakli Gharibashvilitan ertat monatsileobas miigeben Germaniis vitse-kantsleri da ekonomikuri sakmeebis ministri, Berlinis meri da gamopenis direktori. Sazeimo ceremonials gaeros msoplio turizmis organizatsiis generaluri mdivani Zurab Pololikashvili da msoplio ვაჭრობისა და ტურიზმის საბჭოს პრეზიდენტი დაესწრებიან. უსაზღვრო სტრუმად მასპინძლობა ეს გამოფენაზე საქართველოს მთავარი კონცეფცია. Where to take you next? Follow the trail to the... Rusetii s-au ocupat și odzalebis merucanonot dacă va boli la șahetereli tavi supalia procesi ușualotii cu menchartuli sa cartuloși eurocaușeli sadam curablo misia de genevi sa irtașeri s-o discuse vistana tavci domarebi. La șahetereli sucanonot dacă va bisa de misi dau conevlu gata vi suplebi sagit centraluri heli supleba regularul la dacă nebda. Incidente bis prevenții sa de mazeria girebis mecanismi de genevi sa irtașeri s-o discuse bis pormaci gamartul șahotrebze seria sa hamzei po usaptobis canțhadebași. Personalul monatsemta datsvis samsakhurma konferentsia, personalul monatsemta datsvis mdgomareoba da misi samartlebrivi aspektebi sakartveloshi gamarta samsakhuri erti tseli arat sheikvna da Lela Janashvilma gasuli tslis sakmeanoba sheajama isaobra gamotsvoebzets. Ghonizdzebas sasamartlosa da parlamentis tsevrebi aseve ekspertebi estrebodnen. Hevandeli ghonisdziebis pargilebshi chven visaubrebt personalul monatsemta datsvastan dakavshirebit sakartveloshi mnishnelovani sakitkhebis shesakheb da aseve samsakhuris mier aghnishnuli kutkhit ganhortsielebuli aktivobebis da mnishnelovani ghonisdziebebis shesakheb. Chventvis umtavresi gakhlavt eurointegratsiis gzaze personalul monatsemta datsvis kartuli kanondeblobis evropis standardtan harmonizatsiis procesi da, საერთაშორისო აღიარებული პრინციპებისა და საერთაშორისო სამართლებრივი საუკეთესო პრაქტიკის დამკვიდრება. Გამვლილმა ერთმა წელმა დაადასტურა, უდაოდ დაადასტურა
ისრომ გამართლებული იყო ყველა შემთხვევაში რეფორმა, იმიტომ რომ ფაქტია ამ თუ სხვა მიზეზების გამო, მაგრამ ფაქტია რომ ძალზე დეფექტიანია მუშაობა, რომელსაც წარმართავს ეს სამსახური, მათ შორის რაც განსაკუთრებულად მისასალმებელია, გახლავთ ის რომ ცნობიერების ამაღლების მიმართულებით, საზოგადოების ინფორმირებულობის გაზრდის მიმართულებით და სამეცნიერო თვალსაზრისით საუკეთესო ევროპული გამოცდილების იმპლემენტაციის მიმართულებით აქვს განსაკუთრებული პრიორიტეტები ამ სამსახურში ჩამოყალიბებული. ხელოვნელი ღონის ეპარის გარკვეულწილად სამეცნიერო ხასიათის უფრო, სადაც თეორიული და მეცნიერული შეხედულებები განიხილება, ცხადია პრაქტიკულ წრილშიც, ამ სხვადასხვა თემებთან მიმართებით, რომელიც არის აქტუალური, იქნება ზოგადად სამსახურის სტატუსი, მისი ლეგიტიმაცია, არასტუონთან დაკავშირებული მონაცემების დამუშავება, კერძო სექტორში მონაცემების დამუშავება, ასევე საჯარო უწყებებში მონაცემთა დაცვის საკითხებთან დაკავშირებული აქტუალური საკითხები. ერთიანი ეროვნული და საერთო სამაგისტრო გამოცდებისთვის, ასევე სტუდენტთა საგრანტო კონკურსისთვის რეგისტრაცია 2 მარტს იწყება და 3 აპრილს 18 საათამდე დასრულდება. საგამოცდო ცენტრები საქართველოს მასშტაბით გაიხსნება, შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორმა საგამოცდო პროცესში ჩართვის აუცილებელ პირობებზე ისაუბრა. Დღეს გამოქვეყნდება ჩვენს ვებგვერდზე ცნობარი აბიტურიენტებისთვის, რომელიც წარმოადგენს უმნიშვნელოვანი სახელმძღვანელო დოკუმენტს მათთვის. Სწორედ აი ამ ცნობარს უნდა გაეცნონ ისინი ძალიან დაკვირვებით, მანამ სანამ დაიწყებენ რეგისტრაციის პროცედურებს. ცნობარში არის თავმოყრილი ყველა ის ინფორმაცია, რაც ჭირდებათ მათ რეგისტრაციისთვის. Ეს გახლავთ რეგისტრაციის ინსტრუქცია, ასევე იმ პროგრამების ჩამონათვალი, რომლებზეც წელსცხადება მიიღება. რაც შეეხება საგანმანათლებლო პროგრამების, ესე ვთქვა, ცვლილებას, მას შემდეგ რაც ისინი ჩააბარებენ გამოცდებს, უკვე გაიგებენ თავიანთ ქულებს და გამოცხადება აპელაციების შედეგები, მეორე დღის 6 საათამდეც კი შეუძლიათ მათ შეცვალონ საგანმანათლებლო პროგრამის ჩამონათვალი. Იწყება პირველ კლასელთა რეგისტრაცია პირველ ეტაპზე 6 მარტიდან 20 მარტის ჩათვლით სკოლებში დარეგისტრირდებიან სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვები. 2 მაისიდან 15 მაისის ჩათვლით სკოლაში დარეგისტრირდებიან ის ბავშვები, რომელთა და-ძმაც სწავლობს სასრულო სკოლაში, ან მშობელი სასრულო საჯარო სკოლის თანამშრომელი, ან ოჯახიდან ერთდროულად 2 ან მეტი ბავშვი შედის პირველ კლასში. საყოველთაო რეგისტრაცია კი 17 მაისიდან დაიწყება და 10 ივნისამდე გაგრძელდება. Პირველ ეტაპზე რეგისტრირდებიან სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვები. მეორე ეტაპზე რეგისტრირდებიან ის ბავშვები, რომელთა და-ძმა სწავლობს სასურველ სკოლაში, ან მშობელი მეურვეა სკოლის თანამშრომელი, ან ოჯახიდან მიდის 2 ან 2-ზე მეტი ბავშვი. მესამე ეტაპი გახლავთ საყოველთაო რეგისტრაცია. საყოველთაო რეგისტრაცია დაიწყება 17 მაისიდან და გასტანს 9 ივნისის ჩათვლით. მეოთხე ეტაპი მოიცავს პერიოდს 28 ივნისიდან 12 ივლისის ჩათვლით და მეოთხე ეტაპზე ხდება ყველა იმ ბავშვის რეგისტრაცია, რომელმაც ვერ შეძლო დარეგისტრირებულიყო პირველ, მეორე ან მესამე ეტაპზე, ან სურს რეგისტრაციის შეცვლა. პრემიერ-მინისტრი ქალების მშვიდობისა და უსაფრთხოების საკითხებში ნატოს გენერალური მდივნის სპეციალურ წარმომადგენელს შეხვდა, საუბარი შეეხო ნატოს ღია კარის პოლიტიკას და ჩრდილო-ატლანტიკურ ალიანსში საქართველოს ინტეგრაციის პროცესს. აღინიშნა, რომ ასპირანტის საქართველო ყოველთვის იყო ალიანსის ერთ-ერთი ყველაზე საიმედო პარტნიორი და უდიდესი წვლილი შეიტანა საერთო ევროატლანტიკურ უსაფრთხოებაში. ირაკლი ღარიბაშვილმა აღნიშნა, რომ საქართველო ბევრი თვალსაზრისით მოქმედებს როგორც მოკავშირე და მისასალმებელია მოკავშირეთა გადაწყვეტილება საქართველოსთვის მორგებული მხარდაჭერის ზომების მიღების შესახებ, რაც საქართველოს თავდაცვის უნარიანობას კიდევ უფრო გაძლიერებაში დაეხმარება. განიხილეს რეგიონსა და მსოფლიოში არსებული უსაფრთხოების გარემო და გამოწვევები. ხაზი გაესვა შავი ზღვის რეგიონის უსაფრთხოების განმტკიცებაში საქართველოს მნიშვნელოვან როლს. Იუსტიციის სახლში დღეიდან საპენსიო სააგენტოს ყველა სერვისის მიღება გახდა შესაძლებელი. იუსტიციის სახლსა და საპენსიო სააგენტოს თანამშრომლობის ფარგლებში მომხმარებლებს შეუძლიათ განაცხადი გააკეთონ ისეთ სერვისებზე, როგორიც არის მაგალითად დაგროვებით საპენსიო სქემაში ჩართვა, სხვადასხვა საფუძვლით პენსიის დანიშვნა და საპენსიო სააგენტოს ვებგვერდზე ავტორიზაციის გავლა. სერვისით სარგებლობა მობილურ იუსტიციის სახლებშიც შესაძლებელია. დაბადების წელი თქვენი 58 წლის 8 ივნისი.
დღეიდან იუსტიციის სახლის აჩვენებს ფილიალსა და ყველა მობილური იუსტიციის სახლში მოქალაქეებს შესაძლებლობა აქვთ საპენსიო სააგენტოს ყველა სერვისი მიიღოთ. ჩვენ მოხარულები ვართ, რომ დილიდან უკვე არაერთი პრეცედენტი დაფიქსირდა მთელი ქვეყნის მასშტაბით ამ სერვისებზე მომართვიანობის და იუსტიციის სახლისთვის დამახასიათებელი დროში შეზღუდული და მაღალი სტანდარტით იღებენ მოქალაქეები ამ სერვისებს უკვე დამატებით. ბენეფიციარებს ექნება შესაძლებლობა დაგროვებით საპენსიო სქემასთან დაკავშირებული მომსახურება უკვე საქართველოს ტერიტორიაზე და მოქმედ იუსტიციის სახლის ფილიალებშიც მიიღონ. Ამასთან აღსანიშნავია, რომ საპენსიო სააგენტო ასრულებს თანამშრომლობას სოციალური მომსახურების სააგენტოსთან. დღეს პირველად მივიღე იუსტიციის სახლში საპენსიო სააგენტოს მომსახურება. ძალიან კმაყოფილი ვარ და გვიხარია, რომ ერთ სივრცეში კიდევ ერთი მომსახურება დაემატა. Შინაგან საქმეთა სამინისტრომ გორში მომხდარი დაჭრისა და მკვლელობის ფაქტი ცხელკვალზე გახსნა განზრახ მკვლელობისა და განზრახ მკვლელობის მცდელობის ბრალდებით. დაკავებულია ერთი ადამიანი. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულმა გორში ურთიერთ დაპირისპირებისას ორი ადამიანი ცეცხლსასროლი იარაღით დაჭრა, მიღებული ჭრილობების შედეგად ერთი გარდაიცვალა. ნიტმტკიცების სახით ამოღებულია იარაღი. Შინაგან საქმეთა სამინისტრომ დიდი ოდენობით ძარცვის და თავისუფლების უკანონო აღკვეთის ფაქტიც გახსნა. დაკავებულია ხუთი ადამიანი. ნაწილს ბრალადედება, წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის მიერ ჩადენილი დიდი ოდენობით ძარცვა, ნაწილს კი წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის მიერ ჩადენილი დიდი ოდენობით ძარცვის და წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის მიერ ორი ან მეტი პირის მიმართ ჩადენილი თავისუფლების უკანონო აღკვეთა. ორი ადამიანის ადგილსამყოფელის დადგენისა და დაკავების მიზნით გრძელდება საგამოძიებო მოქმედებები. გამოძიებით დადგინდა, რომ ადამიანმა ძალადობის მუქარით მართლსაწინააღმდეგოდ გაიტაცეს ფერმიდან 600 ცხვარი მომხდარი კონფლიქტის გარკვევის და დავის მოგვარების მიზნით მიმართეს კრიმინალურ ავტორიტეტსაც. გამოძიებით ასევე დადგინდა, რომ ორმა ადამიანმა უკანონოდ აღუკვეთეს თავისუფლება მწყემსებს, რის შემდეგაც მართლსაწინააღმდეგოდ დაეუფლნენ 1068 ცხვარს. ნიტმტკიცებად ამოღებულია AK-74 სისტემის ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღი, მჭიდი და ვაზნები, აგრეთვე ნაგანის სისტემის პისტოლეტი ვაზნებით. ქვემო ქართლში აქტიურად გრძელდება სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტები. ქალაქ მარნეულში დასრულდა საავტომობილო გზის სარეაბილიტაციო სამუშაოები და მდინარე ალგეთზე აშენდა ახალი საავტომობილო ხიდი. პროექტი სრულად დაფინანსდა ადგილობრივი ბიუჯეტიდან და ღირებულებამ მილიონამდე ლარი შეადგინა. აღნიშნული პროექტისთვის დაახლოებით 1 მილიონ ლარამდე თანხა არის გამოყოფილი და 1 კილომეტრიანი შემოვლითი გზა მოეწყო, რაც მოაგრესად მნიშვნელოვანი იყო ქალაქ მარნეულისთვის, რადგან ამ პროექტის განხორციელების შემდეგ უშუალოდ მარნეულის ცენტრალური ქუჩის განტურთვა მოხდება და საგზაო სატრანსპორტო პოლიტიკისთვის ეს არის კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი. ვაგრძელებთ საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას. ამ ეტაპისთვის მდინარე ალგეთზე აშენდა ახალი ხიდი, ასევე მოწესრიგდა საგზაო ინფრასტრუქტურა, რომელიც მიმართულია ქალაქში საავტომობილო მოძრაობის განვითარებაზე. ქალაქ მარნეულში ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე მდინარე ალგეთზე აშენდა ახალი საავტომობილო ხიდი. ასევე მოეწყო საავტომობილო გზა, რომელიც 1 კილომეტრამდეა. აღნიშნული პროექტი დაფინანსდა ადგილობრივი ბიუჯეტიდან. სააგენტო საწარმოის საქართველოში ექსპორტის მიმართულების ორგანიზებით 25 ქართული კომპანია სასმელი და საკვები პროდუქციის ყველაზე მასშტაბურ გამოფენაში გალფუდი 2023 მონაწილეობდა. გამოფენა ტრადიციულად დუბაიში არაბთა გაერთიანებულ საამიროებში იმართება და ყოველწლიურად საშუალოდ 100,000 ვიზიტორს მასპინძლობს. წელს სააგენტოს მხრიდან ხანგრძლივი მოლაპარაკებების შედეგად შესაძლებელი გახდა საქართველოსთვის გამოყოფილი სივრცის მნიშვნელოვნად გაზრდა, რამაც დამსწრე კომპანიების რიცხვის გაზრდა ნაპირობა. ჩვენი სააგენტოს ერთ-ერთი ყველაზე პრიორიტეტული მიმართულება ეს არის ექსპორტის განვითარება, სადაც ჩვენ ვესწრებით ფაქტურად მსოფლიოში ყველაზე მსხვილ საერთაშორისო გამოფენებს. ესეთი გამოფენა არის სწორედ გალფუდი, რომელიც ყოველწლიურად დუბაიში ტარდება. მოთხოვნა მეწარმეების მხრიდან არის ხოლმე ძალიან დიდი და ჩვენ მრავალწლიანი, მინიმუმ 2-წლიანი, 3-წლიანი მოლაპარაკებების შედეგად მივახციეთ იმას, რომ გავაზრდევინეთ ფართი გამოფენის ორგანიზატორებს ქართული მეწარმეებისთვის და რეკორდულად ყველაზე მაღალი 25 მონაწილიანი გამოფენა ჰქონდა, სადაც 25 ქართულ კომპანიას ჰქონდა საშუალება, რომ თავისი პროდუქტები ეჩვენებინა მსოფლიოს სხვადასხვა შემსყიდველისთვის.
Eterchi reklamis shemdeg randomime tsutshi daubrundebit. Kronika isav eterchia da ganvagzobt gamushvebas. Საბერძნეთში სამგზავრო და სატვირთო მატარებლების შეჯახების შედეგად დაღუპულთა რიცხვი 36-მდე გაიზარდა, დაშავებულია 85 ადამიანი, მათ შორის 6-ის მდგომარეობა კრიტიკულია. Სამგზავრო მატარებელში სულ 350 ადამიანი იმყოფებოდა, ისინი უკვე გამოიყვანეს. Მიზეზებზე დაწყებულია გამოძიება, სამართალდამცველებმა ლარისა სარკინიგზო სადგურის ზედამხედველი დააკავეს. Ocupantemma Ucrainis khalakhebs kamikadze dronebit cheuties, Ucrainis genshtabis informatsiit tavdatsvitma sistemebma dronebis umetesoba gaanadgures. Rusetis tavdatsvis uzqeba ki amtkitsebs, rom raketsatsinaagdego sistemebma Rusetis territoriaze ukrainuli dronebis tavdasqma moigeries. Mativet tsnobit upiloto sapreni aparatebis samizne Moskovis olkshi mdebare energetikuli obyektebi iqo. Ofitsialuri Kievi Rusetis territoriaze tavdasqmebs uarqobs. Paralelurad mzime vitareba frontis khadze qvelaze tskhel Საბრძოლო მოქმედებების ეპიცენტრი ბახმუტია. Ბახმუტში ვითარება რთული და დაძაბულია. Ტერმაიკ ძალისხმების კონცენტრირება მოახდინა. Მათი მიზანი დონეცკის ოლქზე სრული კონტროლის დამყარებაა. Სახმელეთო ძალების სარდალმა ალექსანდრე სირსკიმ ადგილზე შეისწავლა ვითარება და ქალაქში დამატებითი ძალების გაგზავნის გადაწყვეტილება მიიღო. Რუსეთის საგარეო უწყება დნესტრის პირეთის სიახლოვეს კიევის მხრიდან ორგანიზებულ პროვოკაციებს ელის საგარეო საქმეთა სამინისტროს პრეზიდიუმის ოფიციალურ განცხადებაში ნათქვამია, რომ კიევი ეგრეთ წოდებული ბინძური ბომბის გამოყენებას აპირებს. ზახაროვას მტკიცებით ამ ბომბის დასამზადებლად საჭირო რადიაქტიული ნივთიერებები უკრაინაში ოდესის ოლქის იმპორტების საშუალებით მოხვდა, რომლებიც მარცვლეულის შეთანხმებაში მონაწილეობენ. Მოლდოვის ხელმძღვანელობა კი მიიჩნევს, რომ დნესტრის პირეთში ვითარების დაძაბვას მოსკოვი ცდილობს. Ფინეთმა რუსეთის საზღვართან 200 კილომეტრის სიგრძის ღობის მშენებლობა დაიწყო, მიზანი სახელმწიფო უსაფრთხოების გაძლიერებაა. Ფინეთის სასაზღვრო დაცვის ინფორმაციით, მავთულ ხვათებიანი ღობე 3 მეტრის სიმაღლის იქნება. Ფინეთს ევროკავშირის წევრი სახელმწიფოებიდან რუსეთთან ყველაზე გრძელი 1340 კილომეტრიანი საზღვარი აქვს. Ფინეთმა უსაფრთხოების გამკაცრება მას შემდეგ გადაწყვიტა, რაც რუსეთიდან სამხედრო მობილიზებას გამოქცეული მოქალაქეების რაოდენობა გაიზარდა. This isn't just about fears of a military incursion though. Finland's NATO bear that retaliation. Belarusis prezidenti Chinetshi sakhmtsipo vizitit imqopeba Aleksandr Lukashenkos tkmit or kveqanas shoris megobroba sva kveqnebis tsinaagmdeg ar aris mimartuli vizitis pargblebshi. Belarusis prezidenti Chinetis premiers shekhvda Lukashenkos tkmit Chinetsa da Belarus qovlis momtsveli tanamshnemloba akavshirebs rats kide upro gaghmaldeba. Vizitis pargblebshi shekhvda rats Chinetis kommunisturi partiis generalur mdivantan gaimarteba. Ამერიკის შეერთებული შტატების გამოძიების ფედერალური ბიუროს ხელმძღვანელი აცხადებს, რომ COVID-19 სავარაუდოდ ჩინეთის მთავრობის მიერ კონტროლირებად ლაბორატორიაში წარმოიშვა. Პანდემიის დასაწყისიდანვე ვრცელდებოდა ვერსია, რომ ადამიანებს ვირუსი სავარაუდოდ ვუჰანის პროვინციაში ზღვის პროდუქტების ერთ-ერთ ბაზარში ცხოველებისგან გადაედოთ. Აღნიშნული ბაზარი კი ჩინეთის ვირუსოლოგიის ინსტიტუტის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ლაბორატორიის სიახლოვეს მდებარეობს. ჩინეთი ამერიკის შეერთებული შტატების ბრალდებას კატეგორიულად უარყოფს. Ევროპის ბიუროს შეფასებით პანდემიის წარმოშობა სავარაუდოდ პოტენციური ლაბორატორიული ინციდენტია. ჩინეთი კი ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ გლობალური პანდემიის წარმოშობის მიზეზის დადგენას ხელი შეუშალოს. ამერიკის შეერთებულ შტატებს ამ თემასთან დაკავშირებით მკაფიო კონსენსუსი ჯერჯერობით არ აქვს. Თუმცა, როდესაც ჩვენი საბოლოო შედეგები გვექნება, ამის შესახებ ამერიკელ ხალხს აუცილებლად ვაცნობებთ. Ნულოვანი ზღვარი ამ სახელწოდებით ქართული სახვითი ხელოვნების მუზეუმში გამოფენა იხსნება. მეოცე საუკუნის დასაწყისიდან დღემდე არსებულ ქართულ სახელოვნებო ისტორიას განსხვავებული თაობის მხატვრები მათი ნამუშევრებით წარმოაჩენენ. Გამოფენა, სადაც ქრება დრო და იერარქიები სხვადასხვა ეპოქის არტისტების ერთგვარ ექსპერიმენტულ კავშირს წარმოადგენს. საგამოფენო სივრცის კედლები ორი თაობის, კლასიკოსი და თანამედროვე მხატვრების ვიზუალურ თხრობას ერთმანეთთან აკავშირებს.
Am ideit gaivlo nulovani zhuari kartuli sakhviti khelonebis muzeumis akhal gamopenaze. Acari გაერთიანებული სხვადასხვა თაობის არტისტები, მნიშვნელოვანი არის ორი რამ, ეს არის სამუზეუმო კოლექციის და ჩვენი მემკვიდრეობის კვლევა, მისი შეპირისპირება ჩვენს თანამედროვეობასთან და ასევე მეხსიერების მუდმივი ძაფის ძიება, რომ ვანახოთ მსგავსება თუ როგორ არ წყდება და რამდენად მუდმივი არის რაღაცა ერთიანი ქართული კულტურული კოდა თანამედროვე ხელოვნებასა და თქვა ძველი თაობის არტისტებს შორის. Levan Ciocoșvili-ს თბილისური პორტრეტები და თეონა ბურგის მაისურის ავატარების სერია გამოფენის მთავარ გზავნილს ვიზუალურად ასახავს. Სხვადასხვა თაობის მხატვრების შემოქმედების წარმოდგენა ერთმანეთის გვერდით ერთგვარი თხრობაა სამუზეუმო კოლექციისა და თანამედროვე ხელოვნების საშუალებით. Tradițiul portretis gangascho, bitvi picrero, carcoli matsala, gamome, care bine, israț, tabada, oldriu, newsfidza, socialul, xelepsi, esiho, potobi, concretul, sahehata, bikargeba, amatim capioba, ikargeba, ikargeba, eseti, snoba, dishazi, damims gausebada, upro, accenti gada, dis, garemose, ambiense, eshuari, nulovan, numit, zirita, caerto, arsebo, bis, საერთიანებს უკავშირდებოდა ზუსტად ამ ვირტუალსა და ფიზიკურს შორის თანხვედრას. Განსხვავებული არტისტული თაობების შემოქმედებაში სამოგზაუროდ ქართული სახვითი ხელოვნების მუზეუმი დამთვალიერებელს პირველი მარტიდან ელის. Ბაკურიანში მიმდინარე მსოფლიო ჩემპიონატზე ამწუთებში სნოუბორდ კროსის ფინალური ეტაპი მიმდინარეობს. Პარალელურად ტარდება ჰალფაიფისა და ბიგიარის ვარჯიშები, სადაც ორი ქართველი სპორტსმენი ლუკა ჩოპიკაშვილი და ბუთა ელოშვილი გამოდის. ტურნირს ესწრებიან საერთაშორისო სათხილამურო ფედერაციის წარმომადგენლები და ჩემპიონატის ორგანიზებას უმაღლეს შეფასებას აძლევენ. Ეს არის წინგადადგმული ნაბიჯი, როგორც სამთო სათხილამურო სპორტის მიმართულებით. Ეს არის საქართველოს გამარჯვება და ვიმედოვნებ, რომ ჩემპიონატი კარგად დამთავრდება და მომავალშიც, ანუ საერთაშორისო ღონისძიებებს უმასპინძლებს საქართველოში. მსოფლიო ჩემპიონატისთვის ბაკურიანში საოცარი ინფრასტრუქტურაა მოწყობილი. ჩემს გაოცებას იწვევს ქართული მხარის სულისკვეთება და საქმისადმი თავდადება. ბაკურიანის სახით ზამთრის სპორტის სახეობების ტურნირების ჩატარებისთვის კიდევ ერთი საიმედო და არაჩვეული ლებრივი ადგილი გამოჩნდა. Ქრონიკა დასრულებულია, სიახლეებს გაიცანით იმედი ნიუს ჯიზეც. Ნახვამდის.